Programul de prioritate pe ședgeni s-a dat badis la Genguisa Smautrebeli, Sakmarisa, dar i-a nepsi cualificatul reprezentatul Kulevebs. Clebis Gamaloba și problema s-ar muta din conflictul Urtier Tobam, Cevelta Sapcio s-a dat director Shoris, Ikveteba Harvezebi, bugetis la Genguisa da Martvaši. Problema trceba Adamianului resurse bis Martvastan da Kavširebuli, Rigi Sakit Hebi. S-a Shoris Ogam Čuraloba, Sakartvelos Mir, s-a zugat doi brivi Mautrebelis, Ajaris televizii s-a dat radio și ceata Rebuli Kulevis ședegebia. Mensame sectoris recomandații, Cevelta Sapcio da directorma, capiot unde gamijan funcțiebi. Ertobliuat unde șeie mușaul Mautre, blizgan vitarebi strategia, programului prioritate bistat gena, unde mohtes auditorii scolebze dar nobit. S-a zugat doi brivi Mautre, bliz acearist televizii, s-a dat radios directorii gan martaus, om culebușe de gata sa helebuli probleme bismogvare baze mușaul va dați rebulia. Detalii bite mai zanda ca și rebiti hilet tower gamoșeveș. Ჩვენი ანგარიშის შედეგად გამოიგოთ რამდენიმე ჯგუფი პრობლემებისა. Პირველი ჯგუფი შეგვიძლია დავარქვათ ადამიანური რესურსების მართვასთან დაკავშირებული საკითხები. Ეს გულისხმობს მაგალითად ხელფასების პოლიტიკას, სამართლიანად გადანაწილების პოლიტიკას, ისე რომ მაგალითად ერთი და იგივე პოზიციაზე ადამიანებს არ ქონდეთ რაც მნიშვნელოვნად განსხვავებული ხელფასები. ასევე გარკვეული ხარვეზები არის და ამაზე საუბარი არის თავად მაუწყებლის შიდა აუდიტის ანგარიშებშიც, ბიუჯეტის დაგეგმვის პროცედურებთან დაკავშირებით, პროგრამული პრიორიტეტების დაგეგმვის პროცედურებთან დაკავშირებით, მარკეტინგულ სხვებთან დაკავშირებით. მაუწყებლის მრჩეველთა საბჭოს არ აქვს საკმარისი ინფორმაცია კვლევებზე დაფუძნებული, ვალიდური ინფორმაცია იმის განსასაზღვრად, თუ რას ელოდება და რა სჭირდება აუდიტორიას. ახალი დირექტორის არჩევის შემდეგ ვითარება შეცვლილია და უფრო კონსტრუქციულ რეჟიმში არის მრჩეველთა საბჭოს და მენეჯმენტის ურთიერთობა გადასული. მანამდე კი გვაჩვენა კვლევამ, რომ ორივე მხარე აღიარებდა და ამბობდა, ასე ვთქვათ, აცხადებდა მრჩეველთა საბჭოსა და მენეჯმენტს შორის არსებულ კონფლიქტების შესახებ. პირველ რიგში ჩვენ მუშაობთ სტრატეგიაზე, რაც იქნება ძირითადი ხაზი ორგანიზაციის და ჩვენ მოვისმინეთ დღეს მოსაზრებები, რა შეიძლება იყოს ორგანიზაციის მისია, რა შეიძლება იყოს ძირითადი აქცენტები სამუშაოდ და ეს არის საკმაოდ საჭირო მასალა ჩვენთვის. ასევე ჩვენ ფიქრობთ, რომ სახელფასო ბადესთან დაკავშირებით, მას შემდეგ რაც ადამიანური რესურსების სამსახური კიდე უფრო კარგად გაიმართება ფინანსურ სამსახურთან ერთად, დაიგეგმება სახელფასო ბადე, რომელზედაც ეხლა მუშაობა მიდის,